ბავშვობაში ერთხელ მაინც დაგსისმრებიათ, რომ შოკოლადებით გატენილ მაღაზიაში ხართ ჩაკეტილი, მაშინ მიხვდებით რა გრძნობაა, როდესაც უგემრიელესი ტკბილეულით სავსე შარდენზე აღმოჩნდები. დადიოდნენ ქალაქის ქუჩებში ქალები. ალვის ხელებით დაჰქონდათ ზღვის სუნი და ნატერფალებს ემჩნეოდა მაზუთის გემო. ყვითელი იყო ნიადაგი, რომელზეც ბავშვებს უკრძალავდნენ ატმის ხის დარგვას. და ნაატმარზე ისევ თხრიდნენ თითებით ორმოს, რომ აეხვიათ მამებისთვის ორივე თვალი. და მიწის ჭუჭში ნაგროვების სიმშვიდეებით კვლავ მოესყიდათ გულის ძირში თეთრი იესო. ქალაქში, სადაც სტრეპტოციდის სურნელი იდგა, ქალაქში, სადაც სევდა ზღვისგან გაანაპირეს, და იმ ქალაქში, რომ ვერ ცნობდნენ შვილებს დედები, შუაღამისას ვერსად მონახე წითელი ბუშტები და შოკოლადი. ალბათ ბავშვობაში იმაზე არასდროს გიფიქრიათ, რომ შოკოლადი და ლექსები ერთმანეთს უხდება. თუმცა საინტერესო პოეტის ბროშურისთვის თვალის გადავლება ცხელი შოკოლადით ხელში უკვე არისტოკრატული ჟესტია. მოგლეთ კომპანია თბილი ისიმ შოკოლადის და პოეზიის შერწყმა გადაწყვიტა. შემოგთავაზებთ 40 სახეობის შოკოლადის დეგუსტაციას, 10 ახალგაზრდა ავტორის წიგნის პრეზენტაციას და პოეზიის საღამოს. ძალიან დიდი წვლილი შეიტანა უბრალოდ მერიამ ამ პროექტის განხორციელებაში. ორდღიანი ფესტივალის ფარგლებში 10 ახალგაზრდა ავტორის კრებულის პრეზენტაციას ჩატარდა. ასევე გამოიცა წიგნაკი, რომელშიც მიუსაფარი ბავშვებისა და პატიმრების ხელნაწერებია შესული. მე ფიქრობ, ძალიან საინტერესო შეწყმარი პოეზია და შოკოლადი, იმიტომ რომ შოკოლადის და პოეზიას ამ შემთხვევაში სიტყვასთან და რაღაც სიყვარულთან კარგ სიტუაციასთან ასოცირდება. ჩენი ლექსები ტკბილია? მე ფიქრობ, ტკბილი არის, სასიამოვნო მოსასმენი იქნება და შოკოლადივით გემრიელი იქნება. ვინმე კონკრეტულს უძღვნი? კი, რა თქმა უნდა, ჩემი ყოველი ლექსი თითოეული ობიექტის უწერება. და რა მეტკბილი ლექსი გაქვს? წარე შოკოლადიც არსებობს. ანუ შენი ლექსები უფრო მწარეა? ხშირად მე წარე შოკოლადი მიყვარს უფრო. ფესტივალში მონაწილეობა საქართველოში არსებულმა შოკოლადის მწარმოებელმა და იმპორტიორმა კომპანიებმა მიიღეს. მაღაზიებში არის ეს პროდუქცია, 4 წელია უკვე მოხმარებელი ყავს ამ პროდუქციას და რა ვიცი, კომპანიები ან ყოველთვის მონაწილეობს გამოფენებში, სხვადასხვა ფესტივალებში. დღეს ვეცადეთ მაქსიმალურად წარმოგვედგინა ჩვენი პროდუქცია. ჩვენ ვართ ბელგიური კომპანია, ბელგიური შოკოლადია. მრავალფეროვანი სახითა ვარ წარმოდგენილი, როგორც თეთრი, რძიანი, ასევე კაპუჩინოს, პორტოხლის არომატით და თაფლის არომატიანი შოკოლადი. ყველა შოკოლადს აქვს 8 სახეობა და დღეს ყველა სახეობა აქვს წარმოდგენილი. ასევე არის შავი შოკოლადი, ხილით, რძი და ასე შემდეგ. კანტა ყოველთვის აქტიურად არის ჩართული მსგავს ღონისძიებებში. მინდა შეგახსენოთ, რომ ტრამპა არის ერთადერთი ქართული წვენი, რომელიც არის ISO სერტიფიკატის მფლობელი. დღეს წარმოდგენილი გვაქვს კამპას წვენები. როგორც მოგეხსენებათ, შოკოლადს ყველაზე უფრო კონიაკი ხდება, ამიტომ ჩვენ წარმოდგენილები ვართ კომპანია სარაჯიშვილი ჩვენი სხვადასხვა დაძველების კონიაკებით. საუკეთესო შერწყმა არის, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან. აქტონის გაკონტროლება შეუძლებელია. შოკოლადი ხომ ხასიათის გამოსაკეთებლად საუკეთესო საშუალებაა. განტვირთვა მოვიწყეთ მე და ბატონმა ელიზბარმა და ჩემმა მეგობრებმა. და ძალიან მოგწონს, ხო? ხო მოგწონს. ო, ძალიან კარგია, ძალიან მიხარებული შეზღუდული რაღაცები ხდება. მოკლედ, თბილისის იდეას თამამად ვუწოდებთ ყველაზე გემრიელ ფესტივალს და იმეც ვიტოვებთ, რომ პოეზიის და ტკბილეულის სინთეზი ტრადიციის სახეს მიიღებს.